مليوني مكواكي ساقول تاو جانتا تسويس برغرامي تيسار قبلو بش جانتا تسويس مينستريس داويت سرغنكوز كانت خادة بيت تاورو بيس برغرامي سميخدويت مكواكي شوز ليه ساكارتولو سماش دابيت جانتا تسويس بيرو وادي ممساخورة بيسو وخلوز كرينيكاشي دا رجيستري ديس ريشان دقات بنفيتزير سوفاسو سامتي تنو ممساخورة بيس ميغبا ايرتي تليس كان مالو باشي شهد لبا سرغنكوز انفورماتيت قادا او دبليم تكوماري او بيشم تخواشي بوليسيس كارشي دارچن نبشيز غدو بيس كارشي شهد لبا اوجاخي سيكنسا ميما تودا سامتي تنو داخمار بيس ميغبا باتاس قبل بیش از قبل این فرماتیس میگه با اکیمی ساتوس که پولی کلینیک بشه مناطق تا الکترونولی بازی تکنه با اصول قبلی سقوط تا داز غایت مهود اسپیر بیبری سرگ ببین روم فت جام تلوبت سخم تفس میر اکام دیت سقوط داز غایلی سقوط تا داز غایی سرگ فتن تا کم شده بیت مینیستر مشی خود را اوکو کام مرتا کلینیک بیست آب مات گل فتن مبل مات پروگرام مشی مناطق را بیساتوس سرولیم زد اپنا گام مدرس დღეიდან საქართველოს ყველა მოქალაქე უზრუნველყოფილი იქნება სამედიცინო მომსახურებით. ოღონდ ცხადია, რომ ეს სამედიცინო მომსახურება არ იქნება ნებისმიერი ყველა სახის სამედიცინო სერვისის დამფარავი დასაწყის ეტაპზე, არამედ თავიდან, დღეიდან, 1 ივლისამდე იქნება მხოლოდ გადაუდებელი შემთხვევების მართვა და ოჯახის ექიმთან მისვლის და კონსულტაციის შესაძლებლობა. გამოქმედა უკვე საყოველთაო დასხობის პროგრამა, კლინიკები მართლა აბსოლუტურად მობილიზებული, დაბრუნდით რომ მივიღოთ უკვე პაციენტები, სრული დატვირთვით და მომსახურეთ ისე რომ სად მაღალკვალიფიციური სერვისით. ჩვენი სამედიცინო ცენტრი ემსახურება აბსოლუტურად ყველა სათანადო კომპანიას, ამიტომ გათვლილია ყველა სოციალური ფენის წარმომადგენლებისთვის. შესაბამისად, ჩვენ ჩავარდეთ საყოველთაო დასხობის პროგრამაშიც და ძირითადად ვიმუშავებთ სტაციონარული მომსახურების პროგრამის მიმართულებით.